ბედიის სამონასტრო კომპლექსი აგებული არის ოჩამჩირის მუნიციპალიტეტში, დაშორებული არის 25 კილომეტრით დაბა ოჩამჩირედან, მდებარეობს აფხაზეთის მთისწინეთში, კერძოდ სოფელ აგუბედიაში. აგებული არის მე-11 საუკუნეების მიჯნაზე, გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფის ბაგრატ მესამე ბაგრატიონის მიერ. მისი მშენებლობა დაახლოებით დაიწყო 988 წელს და დასრულდა 999 წელს. ტაძრის მშენებლობის ისტორია, მოკლედ და რესტავრირების ისტორია მოცემული არის ტაძრის ეპიგრაფიკულ ძეგლებში. ბედიის შესახებ ცნობები დაცული არის ქართლის ცხოვრებაში, ქართლის ცხოვრების რამდენიმე თხზულებაში, კერძოდ ლეონტი მროველთან, აგრეთვე დაცული არის მატიანე ქართლისარის თხზულებაში. ნარატიული თხზულებებიდან ასევე მნიშვნელოვანი არის ვახუშტი ბაგრატიონის ცნობა ბედიის ტაძრის მშენებლობის შესახებ. ლეონტი მროველის ცნობით ბედიაში ბედიის ადგილას ქართველთმა ერთ-ერთმა ეთნარქოსმა ააგო ქალაქი და უწოდა ეგრისი. აი ამ ბედიის ადგილზე მე-10 საუკუნეში მატიანე ქართლისარის ავტორის ცნობით ბაგრატ მესამე აგებს ტაძარს. ეს ტაძარი არის ჯვარ-გუმბათოვანი სტილის, სამონასტრო კომპლექსში შედის არა მარტო ტაძარი, არამედ შედის საეპისკოპოსო პალატი, რომელიც აგებული იქნა მე-16 საუკუნეში ცნობილი ქართველი საეკლესიო მოღვაწის ანტონ ჟუანიძის მიერ. აგებული არის აგრეთვე სამრეკლო, რომელიც შედარებით ადრე მე-13-მე-14 საუკუნეების მიჯნაზე არის აგებული კონსტანტინე დავით ნარინის ძის მიერ. ეს გახლავთ დავით რუსუდანის ძე კონსტანტინე მეფე, რომელიც 1293 წლიდან 1327 წლამდე იყო ლიხთიმერეთის, ანუ დასავლეთ საქართველოს მეფე. ამ რესტავრაციის პროცესში მონაწილეობდა აგრეთვე ნიკოლოზ კათალიკოსი, რომელიც არის ცნობილი საეკლესიო მოღვაწე და აფხაზეთის კათალიკოსი მე-13-მე-14 საუკუნეების მიჯნაზე და მონაწილეობდა სოფრონ ბედიელი მთავარეპისკოპოსი, რომელიც ასევე არის ცნობილი საეკლესიო მოღვაწე. ბედიის ტაძრის თავდაპირველი მშენებლობა, როგორც აღვნიშნეთ, დაკავშირებულია გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფის ბაგრატ მესამე ბაგრატიონის სახელთან. ამის შესახებ მატიანე ქართლისაი მოგვითხრობს და ამასვე ადასტურებს აგრეთვე დადიანთა ქრონიკა და მასვე ადასტურებს ვახუშტი ბაგრატიონი თავის ისტორიულ თხზულებაში აღწერა სამეფოსა საქართველოსა. უფრო მეტიც მატიანე ქართლისაის ავტორის ცნობით მას ვისაც უნდა იხილოს ბაგრატ მეფის სიდიდე, უნდა იხილოს სამკაული ბედიის მონასტრისაო. ეს ფაქტი მიუთითებს იმაზე, რომ ბაგრატ მესამემ როგორც ჩანს არა მარტო აღაშენა ეს ტაძარი, არამედ მნიშვნელოვანი საჭუჭლე შესწირა მას და აი ამ ცნობილი, ესე ვთქვათ, საგანძურიდან დღემდე შემორჩენილი არის ბედიის ცნობილი ბარძიმი, რომელიც ქართული ხელოვნების უნიკალურ ნიმუშს და შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო ხელოვნების უნიკალურ ნიმუშს წარმოადგენს. ბედიის ტაძრის აგების, ბედიის ტაძრის რესტავრაციის შესახებ უმნიშვნელოვანესი ცნობები არის დაცული არა მარტო ნარატიულ თხზულებებში, არამედ იმ წარწერებში, რომლებიც ბედიის ტაძრიდან არის ჩვენამდე მოღწეული. ბედიის ტაძრის ეპიგრაფიკული ძეგლები შეიძლება სამ დიდ ჯგუფად დავყოთ ჩვენ: ლაპიდარული, ანუ ქვაზე ღრმა კვეთით შესრულებული წარწერები, ფრესკული, ანუ საღებავით შესრულებული წარწერები, რომელიც ტაძრის ინტერიერში არის შემორჩენილი და ჭედური წარწერები, რომლებიც არის ამოკვეთილი იმ ჭედური ხელოვნების ძეგლებზე, რომლებიც ბედიის ტაძართან არის დაკავშირებული. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ბედიის ბარძიმის წარწერები. ლაპიდარული, ანუ ღრმა კვეთით შესრულებული წარწერებიდან ყველაზე ადრეული გახლავთ სვიმეონ გალატოსტუხუცესის წარწერა. იგი თარიღდება მე-10 საუკუნით, ამოკვეთილი იყო ფილაზე, ქვის ფილაზე. დღეს ეს წარწერა არ არის შემორჩენილი, თუმცა თავის დროზე იგი ინახულა მარიბროსემ და გადმოწერა და ეს გადმონაწერი დღეს არსებობს და ამ გადმონაწერის მიხედვით აღდგა ტექსტის სრული შინაარსი. წარწერაში იხსენიება ბედიის ტაძრის ამშენებელი და ხუროთმოძღვართუხუცესი გალატოსტუხუცესი. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ ტერმინი გალატოსტუხუცესი არის სამოხელეო ტერმინი, ქართული სამოხელეო ტერმინი, რომელიც ნარატიულ თხზულებებში ჩვენ არსად არ გვხვდება. არ გვხვდება აგრეთვე არც სამართლის ძეგლებში, მაგალითად ხელმწიფის კარის გარიგებაში, რომელიც ქართული სამოხელეო ინსტიტუტების შესახებ ძალიან მნიშვნელოვან ცნობებს გვაძლევს, თუმცა აქ არ არის დაცული ცნობები ამ სამოხელეო ინსტიტუტის შესახებ. ერთადერთი წყარო
რომელშიც ეს ხდება, არის ეპიგრაფიკული ძეგლები. ბედიის ტაძრის წარწერაშია დასახელებული არის ასევე აფხაზეთიდან დიხაზურგაში ნაპოვნ მიქელ გალატოსტოხუცეს წარწერაში და ასპინძის მუნიციპალიტეტში შოროთას ტაძარზე ტაძრის სამრეკლოზე ამოკვეთილ წარწერაში გვხვდება ნიკოლოზ გალატოსტოხუცესის სახელი. გალატოსტოხუცესის ტერმინი როგორც ჩანს და ეს სამოხელეო ინსტიტუტი როგორც ჩანს გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფის ბაგრატ მესამე ბაგრატიონის მიერ იქნა შემოღებული როგორც სამოხელეო ინსტიტუტი და ამ მოხელეს ევალებოდა როგორც ჩანს სამშენებლო საქმიანობა. გალატოსტა უხუცესი ასე იხსნება, ანუ გალატოსტების უფროსი, რომელიც ხელმძღვანელობდა სამშენებლო საქმიანობას. ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ხუროთმოძღვართ უხუცესის, ანუ ხუროთმოძღვრის, ესე ვთქვათ, მსგავსი თანამდებობა ძველ საქართველოში. საინტერესო არის ის ფაქტი, რომ ბედიის ტაძარმა კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა შეიძინა მას შემდგომ, რაც ბაგრატ მესამემ იგი საეპისკოპოსო კათედრა დაკურთხა და გარდა ამისა ბაგრატ მესამის გარდაცვალების შემდგომ ბაგრატ მესამის, ესე ვთქვათ, საძვალედ იქნა ქცეული, ანუ სამეფო საძვალე სწორედ ბედიის ტაძარში იქნა განთავსებული. იმავე მატიანე ქართლისაის ცნობით ბაგრატ მესამე გარდაიცვალა ფანასკერტის ციხეში და იქედან მისმა თანამოაზრემ და თანამებრძოლმა ზვიად სპასალარმა, ზვიად მარუშიანმა იგი გადმოასვენა ბედიაში და ბედიის ტაძარში დაასვენა. სწორედ ამის შემდგომ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს ბედიის ტაძარი, როგორც გაერთიანებული საქართველოს ერთ-ერთი სიმბოლო, ესე ვთქვათ, ქვეყნის ერთიანობისა, იმპულსები გაერთიანებისა დასავლეთ საქართველოსთან წამოვიდა. ბედიის ტაძრის ისტორია შემდგომ პერიოდში იკითხება აი ამ ეპიგრაფიკულ ძეგლებში. საინტერესო არის ის ფაქტი, რომ ბედიის ტაძრის სამრეკლოს ორი წარწერა კერძოდ კონსტანტინე მეფეთა მეფის წარწერა და ნიკოლოზ კათალიკოსისა და სოფრონ ბედიელის წარწერა მოგვითხრობს სამრეკლოს მშენებლობის ისტორიას და მოგვითხრობს ტაძრის განახლების შესახებ. საყურადღებოა ის ფაქტი, რომ მე-20 საუკუნეში ტაძარზე მუშაობის დროს და არქეოლოგიური გათხრებებმა დაადასტურა ის ფაქტი, რომ მე-13-მე-14 საუკუნეების მიჯნაზე ბედიის ტაძარში ნამდვილად მიმდინარეობდა სარესტავრაციო სამუშაოები და უფრო მეტიც შესაძლებელია აქ ტაძარი თავიდან იქნა აშენებული. სწორედ ამას უნდა მოგვითხრობდეს კონსტანტინე მეფეთა მეფისა და ნიკოლოზ კათალიკოსისა და სოფრონ ბედიელის წარწერები. ანუ ნარატიულ თხზულებაში დაცული ცნობები, ეპიგრაფიკულ ძეგლებში მოცემული ინფორმაცია და არქეოლოგიური გათხრების საფუძველზე მოძიებული მასალების შეძირების, ანალიზისა და სინთეზის საფუძველზე გამოტანილი იქნა დასკვნა, რომ მე-13-მე-14 საუკუნეების მიჯნაზე აქ ნამდვილად, ესე ვთქვათ, ჩატარდა დიდი სარესტავრაციო სამუშაოები და განმანახლებლური სამუშაოები, რომელიც დავით რუსუდანიძის ვაჟის კონსტანტინე მეფეთა მეფის ხელმძღვანელობით თაოსნობით მიმდინარეობდა. ამ საქმეში ჩართული იყო, საქმიანობაში ჩართული იყო ნიკოლოზ კათალიკოსი, როგორც აღნიშნეთ და სოფრონ ბედიელი. ბედიის ტაძარი შუა საუკუნეებში და განსაკუთრებით გვიან შუა საუკუნეებში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობდა საეკლესიო ისტორიაში. აქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი წინგსაცავი, რომელიც დააარსა ცნობილმა საეკლესიო მოღვაწემ ანტონ ჟვანისძემ. იგი არის მე-16 საუკუნის საეკლესიო მოღვაწე, მეწეოდა ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას დასავლეთ საქართველოს ეკლესიაში, დაახლოებული იყო დადიანების სამთავრო კართან და ასე შემდგომ და მისი ინიციატივით იქნა აგებული ბედიის საეპისკოპოსო პალატი და წიგნსაცავი. წიგნსაცავში მიმდინარეობდა, როგორც ჩანს, ძველი ხელნაწერების განახლება, გაცხოველება, მიმდინარეობდა ბერძნულიდან ქართულ ენაზე თარგმნა, მიმდინარეობდა ორიგინალური ქართული ხელნაწერების შექმნა და ასე შემდგომ. წიგნსაცავის მრავალრიცხოვნობაზე მიუთითებს ის ფაქტი, რომ დღემდე არის შემორჩენილი ბედიის წიგნსაცავიდან რამდენიმე ხელნაწერი არაჩვეულებრივი კალიგრაფიით შესრულებული. უფრო მეტიც აქ ინახებოდა ვარძიიდან ბედუკ უღმართობით ბედიაში მოხვედრილი ვარძიის ცნობილი ოთხთავი, რომელიც ჯერ გელათში მოხვდა, შემდგომ ბედიის ტაძარში. და ამ
ოთხთავს ცნობილი არის მისი, ასე ვთქვათ, ტრაგიკული თავგადასავალი. აქედან არის აგრეთვე ბედიის გულანი და ასე შემდგომ, რომელზეც უამრავი მინაწერია გაკეთებული და ეს მინაწერები დღეს ძალიან მნიშვნელოვან საისტორიო ცნობებს გვაწვდიან ბედიის ტაძრის ისტორიის შესახებ. ბედიის ტაძარში ანტონ ჟვანიძის ესეთი დიდებული საქმიანობის შემდგომ მოღვაწეობდა მისივე გვარის ერთ-ერთი წარმომადგენელი კირილე ჟვანიძე, რომელიც არაფრით ჩამოუვარდება ანტონ ჟვანიძეს თავისი საქმიანობით. ისიც დაახლოებული იყო დადიანთა სამთავრო კართან, როგორც ჩანს. შემდგომ პერიოდში მოღვაწეობს აქ აგრეთვე გერმანე ჩხეტიძე მე-17 საუკუნეში, რომელიც სხვა საისტორიო წყაროებშიც არის დასახელებული, გარდა ბედიის ეპიგრაფიკული ძეგლებისა და ძალიან საინტერესო არის მომდევნო პერიოდის ბედიელი მთავარეპისკოპოსების საქმიანობა. აქ იხსენიება აგრეთვე ნიკოლოზ მხეიძე და სხვები და მათი საქმიანობა მიმოფანტულია ძველ საისტორიო წყაროებში და მათი, ესე ვთქვათ, საბოლოოდ შეკრების საფუძველზე დაზუსტებული არის ბედიელ მთავარეპისკოპოსთა ქრონოლოგიური რიგი. ბედიელ მთავარეპისკოპოსთა ქრონოლოგიურ რიგზე რამდენიმე მკვლევარი მუშაობდა და დღეს უკვე 20-მდე ბედიელი მთავარეპისკოპოსის სახელი არის ქართულ ისტორიოგრაფიაში ცნობილი. ერთ-ერთი პირველი იყო მაგალითად იოანე მთავარეპისკოპოსი, რომელიც ბაგრატ მეოთხე ბაგრატიონის ქალიშვილს მარიამ მართას ახლდა ბიზანტიაში. ეს ცნობა დაცული არის გიორგი მთაწმინდელის ცხოვრებაში და წარმოადგენს ერთ-ერთ სანდო საისტორიო წყაროს. სხვა ბედიელების შესახებ ცნობებიც მოძიებული და მათი ქრონოლოგიური რიგი დღეს დაზუსტებულია. იმედია, რომ მომავალი წყაროცოდნებითი კვლევები კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას გამოავლენს ბედიელთა ქრონოლოგიური რიგის შესახებ და კიდევ მეტი, ასე ვთქვათ, უცნობ სახელებს, ესე ვთქვათ, აღმოაჩენს წყაროцодნობითი კვლევები. ბედიის წარწერებიდან ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც აღნიშნეთ ანტონ ჟვანიძის წარწერა, რომელიც მე-16 საუკუნეში აგებს საეპისკოპოსო პალატს და აი ამ პალატის შესასვლელის ტიმპანის თავზე არის ამოკვეთილი ეს ასომთავრული წარწერა, რომელიც მოგვითხრობს, რომ ანტონმა ააგო ეს ტაძარი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ფრესკული წარწერები. 1988 წელს ბედიის ტაძარში სარესტავრაციო სამუშაოების დროს საკმაო რაოდენობით იყო ეს ფრესკული წარწერები შემორჩენილი. ეს არის გამოსახულების განმარტებითი წარწერები, წმინდანების გამოსახულებებთან, ასე საერო პირების გამოსახულებებთან იყო აგრეთვე წარწერები, მაგალითად ბაგრატ მეფის ფრესკულ გამოსახულებასთან. დღეს სამწუხაროდ ცნობილია, რომ ბაგრატ მეფის ფრესკა არ არსებობს, თუმცა ბაგრატ მეფის ფრესკის შესახებ ინფორმაცია რამდენიმე, ასე ვთქვათ, ნაშრომში არის მოცემული. ბედიის ტაძრის ფრესკულ მოხატულობაზე მუშაობდნენ თავის დროზე ტოლმაჩევსკაია, მუშაობდა ცნობილი ხელოვნებათმცოდნე რენე შმერლინგი, მუშაობდა ლეონ შერვაშიძე და სხვები, რომლებმაც ბედიის ფრესკულ მოხატულობაში სამი ფენა გამოყვეს მე-11 საუკუნეების, მე-13, მე-14 საუკუნეების და მე-16, მე-17 საუკუნეების ფრესკული მოხატულობა. აქედან ჩვენთვის ძალიან საინტერესო არის სწორედ ბაგრატ მეფის ფრესკა, რომელიც უკანასკნელ დრომდე, კერძოდ 21 საუკუნის დასაწყისამდე შემორჩენილი იყო ბედიის ტაძარზე. ამ ფრესკის გვერდით ნიმბის გვერდით იყო ასომთავრული წარწერა, სადაც აღდგენით იკითხებოდა ბაგრატ, მარტო შემორჩენილი იყო რატ და ბაგრატ აღდგენის საფუძველზე იკითხებოდა მეფის სახელი. ასევე საინტერესო არის დიოფალი მარიხისა და ერისთავთერისთავი და მანდატურთუხუცესი გიორგი დადიანის წარწერა. თავის დროზე ეს წარწერა პირველად შეისწავლა მარი ფელისიტე-ქსავიე-ბროსემ, რომელმაც იმოგზაურა საქართველოში და მათ შორის აფხაზეთშიც და მან მერვე რაპორტი მთლიანად აფხაზეთში მოგზაურობის ანგარიშს მიუძღვნა. მარი ბროსემ ეს დიოფალი მარიხი და ერისთავთერისთავი გიორგი დადიანი გააიგება ლევან პირველი დადიანის მეუღლესთან მარიხთან და ვაჟთან გიორგისთან, თუმცა მოგვიანებით მოსაზრება შეიცვალა და
დიოფალი მარიხი ვამეყ პირველი დადიანის მეუღლე და მის ვაჟ გიორგი ერისთავ გიორგი დადიანად იქნა ცნობილი. საინტერესო არის აგრეთვე მომდევნო პერიოდის ფრესკული მოხატულობებიც, რომლებიც ძირითადად არის წმინდანთა გამოსახულებები და ამ წმინდანთა გამოსახულებებს თან ახლავს განმარტებითი წარწერები ქართულ ენაზეც და ახლავს განმარტებითი წარწერები ბერძნულ ენაზეც. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ბედიის ტაძარი ძალიან მდიდარი იყო ფრესკული მოხატულობებით, იმიტომ რომ 1988 წლის ექსპედიციის დროს ძალიან კარგად ჩანდა ამ ფრესკული მოხატულობების ნაშთები, მიუხედავად იმისა, რომ ტაძარმა იმდენ ქარტეხილებს გაუძლო და მე-17 საუკუნის მეორე ნახევრის შემდგომ პრაქტიკულად უმოქმედო ტაძარი იყო. მთელი მე-19 საუკუნის მანძილზე ცდილობდნენ მის აღდგენა, რესტავრაციას, მაგრამ რესტავრაციაც რამდენიმეჯერ, ესე ვთქვათ, არასწორად ჩაუტარდა. მიუხედავად ამისა, ეს ამ ტაძარში შემორჩენილი იყო ფრესკული მოხატულობის მდიდარი კვალი და დღეს სამწუხაროდ ჩვენთვის უცნობია რა მდგომარეობაში ეს. ვიცით, რომ ნამდვილად ბაგრატ მესამის ფრესკა უკვე აღარ არსებობს და იგი ჩამოგდებულია და ეს დაადასტურა 2011 წელს აფხაზეთში იკომის რუსული კომიტეტის ანგარიშმად, სადაც წერია, რომ ბაგრატ მესამის ფრესკა ნამდვილად უკვე აღარ არსებობს და იგი რესტავრაციის დროს იქნა ჩამოვარდნილი. ბედიის ტაძრის რესტავრაცია, როგორც ჩანს, რუსული ოკუპაციის შემდგომაც მე-19 საუკუნეში სურდა ქართველებს და რამდენიმეჯერ იყო მცდელობა ამ ტაძრის რესტავრაციისა ქართველების მხრიდან, მაგრამ ამ დროს, როგორც ვიცით, 1811 წლიდან საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია გაუქმდა და საქართველოს საეგზარქოსო შეიქმნა და ეგზარქოსიდან უნდა მიიღოთ თანხმობა და ამ საეგზარქოსოს ექვემდებარებოდა სოხუმის ეპარქიაც. აქედან უნდა მიიღო თანხმობა ქართველებს. თუმცა ეს თანხმობა არ იქნა მიღებული. საარქივო მასალებით ცნობილია, რომ ერთ-ერთ ბერს იესე შელია სურდა ბედიის ტაძართან ახლოს, მას ძალიან ესე ვთქვათ შთააგონებდა ეს დიდებული ნაშთი ნანგრევები ძველი საქართველოსი და დიდ სულიერ ასე ვთქვათ ძალას მატებდა. მას სურდა, რომ ამ ნანგრევებში ბერად ასე ვთქვათ დაყუდებულიყო, თუმცა მან ამაზე თანხმობა ვერ მიიღო. ასევე იყო მცდელობა შერვაშიძეების მხრიდან ბედიის ტაძრის რესტავრაციის შესახებ, მაგრამ ეს თანხმობა მათ ვერ მიიღეს და გეგმა, რომელიც შეიმუშავეს, მათ უკან იქნა, ესე ვთქვათ, დაბრუნებული უარით და შესაბამისად ეს ვერ მოხერხდა თავის დროზე. თუმცა იყო მცდელობა რუსი მღვდლის მიერ ბედიის ტაძრის რესტავრაციისა და ეს მე არ მინდა ახლა ეს შესაძლებელია გამიზნულად არც იქნა გაკეთებული, თუმცა ტაძარზე ფილები იქნა მოხსნილი და შემდგომ კერძო სახლის მშენებლობისთვის იქნა გამოყენებული. ეს შესაძლებელია იყო გამიზნული არ იყო, მაგრამ იყო ესე ვთქვათ გაუთვითცნობიერებელი ადამიანის საქმიანობა, რომელმაც არ იცოდა რა ძეგლთან და რა დანიშნულების კულტურულ ღირებულებასთან ჰქონდა საქმე. ბედიის ტაძრიდან საინტერესო არის ბედიის ბარძიმი, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამკაული, რომელიც ბაგრატ მესამემ თავის ესე ვთქვათ ბედიის ტაძარს შეწირა და მან ძალიან მდიდარი საჭურჭლი შეწირა, როგორც ჩანს ბედიის ტაძარს და მათ შორის ეს ბარძიმი. ბარძიმის პირს მიუყვება ასომთავრული წარწერა, რომელშიც მოხსენიებული არის გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ბაგრატ მესამე და დედამისი გურანდუხ დედოფალი. გურანდუხტი გახლავთ გიორგი მეორე აფხაზთა მეფის ქალიშვილი, რომელიც 922-957 წლებში იყო აფხაზთა მეფე. გურანდუხტი ცოლად ყავდა ქართველთა მეფის ბაგრატ მეორე რეგვენის ვაჟს გურგენს, რომელიც მერე მეფის ტიტულით არის ცნობილი ისტორიაში. სწორედ აი ამ ქორწინების შედეგად დაიბადა ბაგრატი, რომელიც შემდგომ გახდა სამი ტახტის მემკვიდრე, აფხაზთა სამეფოს ტახტის მემკვიდრე, ქართველთა სამეფოს ტახტის მემკვიდრე და დავით კურაპალატის მხრიდან ის იყო დავით კურაპალატის შვილობილი და დავით კურაპალატის მემკვიდრეობა მას აქედან ერგო, თუმცა შემდგომ ისტორიული მოვლენები ცოტა სხვაგვარად განვითარდა. ანუ ასე გახდა ბაგრატ მესამე გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე.
ამ ბედიის ბარძიმზე გარდა ამ წარწერისა არის კიდევ სხვა წარწერებიც, კერძოდ გამოსახულების განმარტებითი წარწერები და ეს არის წმინდანთა გამოსახულებები, რომელიც ჩასმული არის ბარძიმის თაღედებში და ბარძიმი არკებად არის დაყოფილი და ამ თაღედებში არის თითოეული წმინდანი, მაგალითად წმინდა იოანე, ღვთისმშობელიც არის გამოსახული, წმინდა ლებეოსი, წმინდა თადეოსი, წმინდა პავლე, მარკოზი, ლუკა და ყველა ამ მოსახულებას თან ახლავს განმარტებითი წარწერა ნიმბის გვერდით. ამ წარწერებს აქვს პალეოგრაფიული ღირებულებაც, აქვს რა თქმა უნდა ისტორიული ღირებულებაც. პალეოგრაფიული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის თავად გრაფიკული მოხაზულობა ამ წარწერებისა, დაქარაგმების სტილი როგორი იყო, განკვეთილობის ნიშნები როგორი იყო ძველ საქართველოში და ასე შემდგომ. გარდა აი ამ ორი ესე ვთქვათ ჯგუფისა წარწერებისა კიდევ არის ერთი წარწერა, რომელიც თავის დროზე ბედიის ბარძიმის სადგარზე, ანუ ფეხზე იყო ამოკვეთილი. ეს სადგარი თავის დროზე ბედიის ბარძიმს გაუკეთა გერმანე ჩხეტიძემ მე-17 საუკუნეში და მე-19 საუკუნეში ილორში ყოფნისას დიმიტრი ბაქრაძემ დაათვალიერა ეს ბედიის ბარძიმი, დიმიტრი ბაქრაძეს ანახეს და მან გადმოიწერა ბედიის ბარძიმიდან წარწერები, მათ შორის გადმოიწერა გერმანე ჩხეტიძის წარწერა, რომელიც იყო მამკობი ბედიის ბარძიმისა. წარწერის შინაარსში იკითხება, რომ როგორც ჩანს, თავის დროზე ბარძიმს ფეხი ჰქონდა, როგორც ჩანს, თავის დროზე მე-10 საუკუნეში შემკული ფეხი, რომელიც შემოუძარცვალთ და მერე გერმანე ჩხეტიძე თავიდან აკეთებს რესტავრაციას და უკეთებს ბარძიმს ფეხს. თუმცა დიმიტრი ბაქრაძე 1895 წელს, როდესაც მეორედ ჩავიდა ილორში, უკვე ეს ფეხიც აღარ მოტეხილი იყო. ანუ გერმანე ჩხეტიძის მიერ გაკეთებული ბარძიმის ფეხიც დაიკარგა, ანუ მეორედ იქნა გაძარცვული ფაქტობრივად ბედიის ბარძიმი. მაგრამ გერმანე ჩხეტიძის წარწერა, რომელიც თავის დროზე დიმიტრი ბაქრაძემ გადმოწერა, ჩვენთვის დღეს ცნობილია, დიმიტრი ბაქრაძის ნაშრომში ეს მე-19 საუკუნეში გამოქვეყნდა და დღეს აი ამ გადმონაწერის მიხედვით სარგებლობს ყველა მეცნიერი. ანუ ბარძიმის ისტორიაც თავად ბარძიმის წარწერებშივე არის მოცემული, როგორც თავის დროზე ამ ბარძიმის დამკვეთის ისტორია ბაგრატ მესამისა და მისი დედის გურამდუხ დედოფლის, შემდგომ მისი რესტავრატორის და მისი ტრაგიკული ისტორიაც, ესე ვთქვათ, ბარძიმის წარწერებში რაღაცნაირად აისახა და ეს არის ძალიან საინტერესო. ბედიის ტაძარი და ზოგადად სამონასტრო კომპლექსი მე-10 საუკუნიდან მოყოლებული წარმოადგენდა უმნიშვნელოვანეს საეკლესიო ცენტრს. ეს არ იყო მარტო საეკლესიო ცენტრი, იყო აგრეთვე საგანმანათლებლო ცენტრი, დიდი კულტურის ცენტრი, სადაც ესე ვთქვათ მიმდინარეობდა დიდი სამუშაოები. აი მაგალითად გერმანე ჩხეტიძემ თავის დროზე ბედიის ტაძარში ძალიან აქტიურად გააგრძელა ანტონ ჟვანიძის მიერ დაწყებული საქმიანობა და წიგნსაცავში სპეციალურად შავშეთიდან მოიწვია ცნობილი კალიგრაფები, ამბროსი კარგარეთელი, სვიმონ ევფრატიძე და სვიმონ გიორგიძე. ესენი იყვნენ ცნობილი კალიგრაფები, რომლებიც სხვა ხელნაწერების გადაწერაშიც არიან გადაწერითაც არიან ცნობილი და ცნობილი იყვნენ საერთოდ გვიან შუა საუკუნეებში, როგორც არაჩვეულებრივი კალიგრაფები და სწორედ ამიტომ ჩამოიყვანა ისინი გერმანე ჩხეტიძემ ბედიის ტაძარში. ეს ფაქტი მიუთითებს იმას, რომ გერმანე ჩხეტიძე როგორც ჩანს დიდი პასუხისმგებლობით უდგებოდა ხელნაწერთა განახლებისა და რესტავრაციის საქმეს. როგორც ჩანს, იგი არენდო ადგილობრივ გადამწერებს, ადგილობრივ კალიგრაფებს, ან რაღაც მოხდა, ან სურდა რომ გაცილებით უკეთესი კალიგრაფიული ნიმუშები შეექმნა და სწორედ ამიტომ მოიწვია ისინი შავშეთიდან ეს ძალიან ცნობილი საქართველოში, მაშინ ძალიან ცნობილი კალიგრაფები ბედიის სამონასტრო კომპლექსში და ბედიის წიგნსაცავში. ეს ფაქტიც მიუთითებს იმაზე, თუ რა დიდი მნიშვნელობის ცენტრი იყო და რა დიდი მნიშვნელობის საგანმანათლებლო კულტურული ცენტრი იყო ბედიის ტაძარი თავის დროზე. ამ თვალსაზრისით მიმაჩნია, რომ ბედიის ტაძარს ნამდვილად სჭირდება დიდი ყურადღება, არა მარტო ესე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციების თვალსაზრისითაც და იგი დაცული უნდა იყოს როგორც ერთ-ერთი უნიკალური ძეგლი და დიდი ესე ვთქვათ ხელოვნების ნიმუში.